სულ ერთ თვეში გაიხსნება სამკერვალო ფაბრიკა, აქედან სულ რაღაც 1 კილომეტრი, 1 კილომეტრი, სადაც დასაბდება 1500 ადამიანი. მე ვიცნობ მათ დამფუძნებლებს და ვიცი მათი სურვილი, მათ ყველა საშუალება, შესაძლებლობა გააჩნიან გააორმანგონ დასაქმებული ადამიანების რაოდენობა. პროექტი გათვალისწინებულია 3000 ადამიანზე. ერთადერთი პრობლემა არის კვალიფიციური კადრები. გთხოვთ, რომ უფრო მეტი მონდომება გამოვიჩინოთ. ჩვენი მაჟორიტარის ბატონი ირაკლი ხახუბიას ბიუროსთან შექმნილია მუშა ჯგუფი, რომელიც იღებს განცხადებებს სამუშაოს მსურველი ადამიანებისაგან და უკეთებს ორგანიზაციას, რომ წარდგენილი იყოს ეს ამ ხალხის სია ქარხნის ადმინისტრაციისათვის და მათგან გვაქვს შეპირება, რომ ისინი განახორციელებენ სასწავლო სატრენინგო სამუშაოებს და მოამზადებენ ჩვენ თანაქალაქელებს და მათ მრავალი სპეციალობის ადამიანი ჭირდებათ, მათ ელექტრიკოსები ჭირდებათ, მექანიკოსები ჭირდებათ, იურისტები ჭირდებათ, ეკონომისტები და ეს ჩვენ ქალაქს ნამდვილად დაეტყობა. ყველა მიცით, რომ ადამი 1500 ადამიანს დასჭირდება შემდეგ კვება, ტრანსპორტი და ეს აუცილებლად სასიკეთოდ დაეტყობა ჩვენ ქალაქს.